ორი გზა არსებობს, რომ ადამიანი იყოს ჯანმრთელი. პირველი, გახდეს თვითონ ავად, იაროს ექიმებში, სვას ბევრი წამალი, ვერ მიიღოს შედეგი და მივიდეს იმ დასკვნამდე, რომ ეს გზა არის ჩიხში შემკვა და დაიწყოს ალტერნატიული გზის ძებნა. როდის იპოვის ალტერნატივას, ან იპოვის თუ არა, ეს კიდე მეორე საკითხია, რა თქმა უნდა. ზოგი პოულობს, ზოგი ვერ პოულობს ალტერნატივას და მთელი ცხოვრება სვამს მედიკამენტებს, რომ როგორღაც შეინარჩუნოს ჯანმრთელობის მდგომარეობა. მეორე გზა, ეს არის, როდესაც ადამიანი აცნობიერებს, რომ ჯანმრთელობას ჭირდება გაფრთხილება და შენარჩუნება. და სანამ არანაირი პრობლემა არ აქვს, იწყებს თავის ჯანმრთელობაზე სრულვას. რა თქმა უნდა, ამისთვის მინიმუმ კარგი რჩეველია საჭირო, რომ გითხრას, საიდან დაიწყო და რა მიმართულებით უნდა იარო. მაგრამ ერთი რამ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ყველაზე მომგებიანი გზა არის. თქვენ რომელ კატეგორიას მიეკუთვნებით, დამიწერეთ კომენტარში.